მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა მონაწილეობთ გადაცემაში. ქუთაისში ხართ თქვენ, ქუთაისიდანაც ხომ არ მოგყავთ ამასობაში კვირისთვის, მარშისთვის მოქალაქეები ძალიან აქტიურად იყავით პოლიტიკაში ჩართვამდე, ჩართული ასეთი ტიპის აქციების ორგანიზებაში. ახლაც ასეა. Რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ამ აქციაში, გასაკვირიც იქნებოდა რომ ამ აქციაში მე არ მიმეღო მონაწილეობა ჩემ თანამოაზრეებს და თანამებრძოლებს არ მიეღოთ მონაწილეობა და არ შევკრიბილიყავით თავისუფლების მოედნის და ძლიერი საქართველოს წევრები თავისუფლების მოედანზე. ამიტომ აქ ვიქნებ. რა შეეხება ჩამოყანას და წამოყანას ჩემ მეგობრებს და იმ ადამიანებს, რომლებთანაც საერთო შეხედულებები მაქვს ამ ქვეყნის მომავალზე, არავის არასოდეს არ დაჭიროებია არსად წაყვანა და ჩამოყვანა, განსხვავებით მართველი პარტიის აქტივისგან, ასე ვთქვათ, ასე რომ მე ველოდები ძალიან ბევრ თანამოაზრეს 20-ში, ქუთაისიდანაც, ბათუმიდანაც, თელავიდანაც, გორიდანაც და ყველა იმ ქალაქიდანაც, რომელშიც ჩვენ გვიმუშავე და რომლებიც ამ გაზაფხულზეც და 2023-შიც იდგნენ ჩვენ გვერდით რუსთაველზე, პარლამენტის წინას და თავისუფლების მოედანზე. ესე რომ ძალიან დიდ ენთუზიასტ და ძალიან დიდ რაოდენობას ადამიანების ველოდები და ყველას მოუწოდებ, რომ აი ამ მარში მიიღონ მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. რატომ არის მნიშვნელოვანი? ესეც უთხარით მაყურებელს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ჩმოახლოებული არჩევნების წინ უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი ქვეყნის დემოკრატიისთვის, ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის მისი ევროპული მომავლისთვის ბრძოლა არ გვეზარება, არ დავიღლებით ამ ბრძოლაში და არ გვეშინია ამ ბრძოლის. ეს უნდა ვაჩვენოთ არჩევნების წინ კიდევ ერთხელ, უნდა ვაჩვენოთ, რომ არც ერთ ქალაქს, არც ერთ ნამდვილ მოქალაქეს ამ ქვეყნისა არ ეშინია და ეს იქნება დემონსტრაცია იმისა, რომ საქართველო დადგა დემოკრატიის და თავისუფლების გამარჯვების გზაზე, რომელიც 26-ში უნდა გაფორმდეს. 20-ში ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძალა, დემოკრატიის ძალა და თავისუფლების ცხურვილის ძალა და რომ ის რომ ბევრნი ვართ ასეთი ადამიანები საქართველოში. კი, აი ჩვენ პირველი კითხვაც პრინციპში უკავშირდებოდა ამას, აი რეგიონებშიც გაშლილია თუ არა კამპანია ამ მარშისთვის, ანუ პოლიტიკური პარტიებიც ეხმარებით ორგანიზებაში თუ უბრალოდ იქნებით მონაწილეობას მიიღებთ? ჩვენ სადაც ჩავდივართ, ყველგან მხარს უწერთ ამ მარშს. ჩვენ თანამოაზრეებს ვეუბნებით, რომ მნიშვნელოვანია ამაში მონაწილეობა, ლაპარაკობთ ამაზე. ასე რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ბრძოლა, რომელიც დღეს არის გაშლილი მთელ საქართველოში ოპოზიციის მიერ, ეს არ არის პარტიული ბრძოლა, ეს არ არის მხოლოდ პარტიული ბრძოლა, ეს არის ბრძოლა საქართველოს დემოკრატიული მომავლის გადასარჩენად. თორემ ეს რო არ ყოფილიყო გადასარჩენი ჩვენი თავისუფლება და დემოკრატია, შეიძლება მეც საერთოდ არ ყოფილიყავი პოლიტიკაში და ბევრი არ ჩემი თანამოაზრე ხო საქმე რო კარგად ყოფილიყო. ამიტომ კი სადაც ვართ ყველგან ვამბობთ და ახლას თქვენი ეთერიდან ვამბობ ქუთაისიდან, 20 ოქტომბრის მარში არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველანი თბილისში, ყველანი რუსთაველზე, ყველანი თავისუფლების მოედანზე. კი ბატონო, გადავიდეთ პრეზიდენტის გზავნილებზეც, იცნობთ ალბათ მის გზავნილებს პოლიტიკოში. მან თქვა რომ სიამაყეს გრძნობს ოპოზიციის გაერთიანების გამო, გრძნობთ თავს გაერთიანებულად? რა თქმა უნდა, ოპოზიციამ ძალიან დიდი გზა გაიარა იმ რომ მოსულიყო იქამდე, სადაც ახლა ვართ. ის 4 ძირითადი გაერთიანება, რომელიც შეიქმნა, ეს არისო ადვილი გასაკეთებელი. ადამიანებს მოუწია, მოგვიწია ბევრი მოლაპარაკება, ბევრი ნაბიჯის გადადგმა, ბევრი კომპრომისი, კონსენსუსის ხანგრძლივი მშენებლობა, ერთად მუშაობის სწავლა, ერთად შეთამაშება, ერთ გუნდად ჩამოყალიბება. ესენი ქართულ პოლიტიკაში ადვილი საკეთებელი არასოდეს არ ყოფილა და არც ახლა იყო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უნდა მართლა დავინახოთ ის რა გზაც გამოიარა ოპოზიციამ, სადაც ის დგას ახლა. ის კამპანია ჩემი აზრით უნდა ვაღიაროთ, რომ ოპოზიცია ეწევა აქტიურ კამპანიას, ახერხებს ადამიანებისთვის თავისი სათქმელის მიტანას. ჩვენ არ დაგვიკარგავს დრო ერთმანეთთან ქიშპობაში, ერთმანეთთან დაპირისპირებაში, არ გამოგვიყენებია რაღაც ის მტრული რიტორიკა, რომელიც წინა კამპანიებს ახლდა ხოლმე. ამიტომ ოპოზიცია ჩემი აზრით მთლიანობაში აღებული ეწევა პოზიტიურ, ძალიან კარგ კამპანიას, კარგად ცდილობს ის რომ შეინარჩუნოს თავისი მთავარი დისციპლინა, გზავნილის იმოძრაოს, შეხვდეს აი ამ რთულ პირობებშიც კი, რომელიც გვაქვს, რაც შეიძლება ბევრ ამომრჩეველს იმ ფონზე, როდესაც ბიძინა ივანიშვილის პარტია საუბრობს რაღაცა
globaluri omis partiebze, ghia tebuzuis da upirispirdeba Eurokavshiris da sheertebul shtatebs, kvashinebs ragats konspiratsievit, ai zalian didi kontrastia am vitarebas da kartul otsnebas agar aqs aranaeri pozitivuri gzavneli da ki ratkma unda me vgznop imas da me amaqivan imit rom chveni koalitsia zlieri sakartvelos koalitsia ari martla realuri koalitsia nandvilat demokratiuli koalitsia romle zalian ganskhovebuli adamianebisgan sheikra da Scotașorii, merodesați, iruelii, ganța de bebi gawaketet, politica și mușa obastă, dacă au și rebit cu itrom, ciuen wiknebodit, hoelazem raval partiului, da hoelaze inkluziuri coaliții naționale. Da, zalia mi-a fost iarom, e sa se șeu. Da, ni leps minarom, da, ubrundet. O, am avut interviu și sa ambopstrom, ikneba, opoziții zguerdit. Arceu ne bișemdec, ne bisper, opoziția zero gorahi cu itesc, zaunili. Rasnișta, sa am șemt hoie și opoziții zguerdit, hopna. Medzare Moharului var rom prezidenti ari aketeps imas rasat sakamde aketebda da agzeleps rom is ghia qoveltvis saubristvis opozitsiul politikul partieebtan romas aqs unari da ganqoba rom ghia tkvas tavisi satkmeli da chveni satkmelits moisminos da me vpikrop rom prezidentis roli ari uagresad mnishnelovani rogorc archevnebande periodchi ise archevnebis shemdeg is ari ertad-erti samtsukhat ertad-erti ofitsialuri piri Romelic ჯერ კიდევ დგას დემოკრატიის და საქართველოს ევროპული მომავლის სადარაჯოზე და ამის მხარდაჭერას და აი ამას მთელ მსოფლიოს გასაგონად ამბობს და მთელ მსოფლიოს გასაგონად აკეთებს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მისი როლი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ბოლო დღეებში არჩევნებამდე, არჩევნების დღეს და არჩევნების შემდეგაც. Că patrulevan președintis va dar realura dar ce nu bine mai leve iturăba. Arată că îți hai să ți armoni de gândit misiulian rasnic nu se opoziție zgurdit. Tocmai maciori s-am vadis am mult urușem de grosat culis. Când mai stăvat pe ugerut cam strâm surs. Cât se vrea nebis procesi. Mă pare că pe bis gâs naș mi cuanos bolom de cuernistus. Ai am context este că tu alisi nebis rogor credeau tu progrezel va dași. Salut mezura bisulis poziție nerebis da misiul sărto politicul procesistus. Amasri, acesta este sacit. Chiar omlazet sunt aici sau brus președintele ma Twitter. Me mișcă ușcă de avise rogul zăgir cerit. Cine a tăiat cuze pasul pe drus? Chiar upro concretul a tu sad me cheda președintele tău își rogul. Mașina amaze un jobesia. Da, esic neva ce mi mart, vis mi mart. Ce mi gan pati vis ce mi zdă destul de baro. Manun da aici sau brus am temaze. Me miș magivrat, miș concretul poziție de da rolze la parax. N-am dulat vermițem tam sami suplentes. Kibaton, ai s-a ceos prezidenti accent sa ketepsi mazerom, ai cartuli, cartuli, carti, taxtahmova mas, europuli lidere biscan, rom, soledaim carti, sulit mie mia, brunos, cuehana, incertel și s-a dat cacerda, da, gaihin, anu, prezidentis monetele obisgare și opoziția sa axta se tipi roba mirebuli, da, sau leli partniore biscan. Nu, atunci când am la opoziție partea, s-a dresat cartolul și a fost alian care i-a fost ajutor să obțină tobebi, a fost ciunciuni contacte, a fost ciunciuni partenere, dar magram, atunci când am prezidentis platforma, prezidentis institutul iar istruliat scoadone, pentru a ista upro, poate magali legitimații de gamă urceu, pentru a ista irda piri arceu nebit arceului. S-a cartolul sunt magali schel supali, am întâmplat să atunci când am dat tribunal, s-a fost alian de din niște lobara, ce e pe cartea, cu un citrom zileri s-a cartolul. Ari Helmomțări am carte, ești un viziarect. Misul Iscoetebas, da, Radkema unda velodebit în moment, rodesați democratul, coaliția, da, îți scrieți im niște lovani reforme bizgan horțelebas, romeli saris moțemuli carte iași. Tavari sakmi aris am cuecanași, imi șețula tu rogor imarteba e sahanțipo, rogor aris moțcobili politica, dar asem sahurebam tauroba. Da, aies cartea, guazele sami șetahmebas, amis pirobas, da, zalia moharului varo, zirita de opozițiului partiei, hoelani, etahmebian, aim reforme bizgzel, sias, romelici, caris moțem. Ibatan, batoleu, na caris tehnicul imtaru bisak, ithicam temazet, cu a prezident, ma numai cu surului arceu nebamde, cu as, congratul, cu are bisede sahele, bisede sahele, schradria, dar ce nili ga act molodinirom, es procesit inaris de da sahel deba, misim hridan, congratul, adamiani, cu enic inahde gobis miuhedavat, da, cu a partie bisede. Ați tu picrăptrom că dau atâta mai înțeles procese arceune bișemdec.
SSR prezidentis arcevani, radkvaunda, da, ჩვენი arcevani, ჩვენ ერთგულივად კარტეის, და ასევე radkvaunda, ჩემი პირადი მოსაზრება როგითხრათ, ჩემი მთავარი საზრუნავი არის ის, რომ დღეს და ხვალ და იმ დარჩენილ დღეებში ჩემი საქმეები მაქსიმალურად კარგად მივიტანო ამომრჩევლამდე, დავარწმუნო ისინი, თუ ვინმეს კიდევ ჭირდება დარწმუნება იმაში, რომ მოვიდეს არჩევნებზე, ხმა მისცეს ამ ქვეყანაში დემოკრატიის აღდგენას, თავისუფლების იდეის გადარჩენას, ევროპის კენსლობას, დანარჩენი ჩემთვის სახელები და გვარები ჩემი შეხვედრის დროს პრეზიდენტთან არც გვილაპარაკია, ასე რომ სხვა რაღაცა თუ არის მოსალოდნელი, არ უცი, ეს არის პრეზიდენტის გადაწყვეტილება. ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ საქმეს, ეს არის ჩვენი პროგრამის მიტანა ხალხთან, მაქსიმალურად ბევრ მოქალაქესთან საუბარი და ამ არჩევნებში გამარჯობა. ეს დაგვავალა ჩვენ ქართველმა ხალხმა და მე ვცდილობ ამ საქმეს ვემსახურო. Ხალხის მანდატით აპირებთ, ანუ პრეზიდენტთან კონსულტაციების გაგრძელებას და ამას ექნება მნიშვნელობა მოლაპარაკებების პროცესში, რადგან სხვა ოპოზიციური პარტიების მხრიდანაც იყო ამაზე საუბარი. ჯერ ვნახოთ, რა პოლიტიკურ წონას მოგვანიჭებს ამომრჩეული. ამის მიხედვით უნდა დალაგდეს კანდიდატების კოტირებაც, ერთგვარად მათ შორის ტექნიკურ მთავრობაში, თუ რატომ არის ყოველთვის აქცენტი არჩევნებს შემდგომ პროცესზე? Акценти არჩევნების შემდგომ პროცესზე არის იმიტომ, რომ ესე მუშაობს დემოკრატია. Ჯერ არის არჩევნები, შემდეგ არის მთავრობა და ჩვენც ამას ველოდებით. ბუნებრივია, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა მხარდაჭერა გვაქვს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, სხვა რა მხარდაჭერა აქვს, რა მხარდაჭერა აქვს იმ პროგრამას, იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ წარმოვადგენთ და ამის მერე, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ ყველაფერ დანარჩენზე. Მაგრამ ევროპული დემოკრატიები ასე მუშაობს. Ჯერ ტარდება არჩევნები, მერე ინიშნება მთავრობა. Კი ბატონო, ანუ პრეზიდენტიც გაგებით ხვდება ამ პოზიციას, როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ მისი სურვილის შესახებ გითხარით, წინასწარ ეთქვათ, მასაც ესმის ალბათ ხო დემოკრატია როგორ მუშაობს? Ხო, მე ვიყავი პრეზიდენტთან შეხვედრაზე, არანაირ ცალკე აღებულ კანდიდატებს და სახელებზე არ ყოფილა საუბარი. ვისაუბრეთ, გავცვალეთ მოსაზრებები ამ საკითხზე და მე ძალიან მოხარული ვარო ის ყოველთვის ღია ამ მოსაზრების. Სხვა შეხვედრა არ მქონია, სხვა დისკუსია არ ყოფილა. Ასე რომ მეტი რა შემიძლია გითხრათ, თუ პრეზიდენტი რამე სხვანაირად გააკეთებს და ამაზე მერე შემეძლება საუბარი. Მანამდე გეუბნებით იმას, რაც იყო და როგორც მე წარმომიდგენია მომავალი. Კი ბატონო, თქვენ ხართ პარტნიორობაში აი ამ პოლიტიკურ სუბიექტებთან, ხო, ვინც არის კარტის ხელმომწერი, დღეს სხვათა შორის კოალიცია სრულებისთვის ჰქონდა ხედვის და გეგმის წარდგენა და იქ იყო მათ შორის ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნაზეც მთავრობის შეკრებიდან 4 დღეში. თქვენ რამდენად რეალისტურად წარმოგიდგენიათ ეს და ჩვენი შემდეგი სტუმარი ამ კოალიციიდან არის, მასაც ვკითხავთ, ცხადია? Absolutურად მას უნდა კითხოთ, მე შემიძლია გავაკეთო კომენტარები ჩვენ წინადადებებს და ჩვენ კომენტარებზე, ხოლო ჩვენმა პარტნიორებმა და კოლეგებმა სხვა პოლიტიკური პარტიები და რა თქმა უნდა უმჯობესია მათი საუბრონ საკუთარ პოლიტიკურ პროგრამებზე.